მოგესალმებით ქალბატონო კეტი. ძალიან დიდი მადლობა რომ დღეს პროექციის სტუმარი ხართ. მაყურებელს მინდა უთხრა რომ პროექციის სტუმარი ამ შესანიშნავ გარემოში, კაფე გარდენში ფსიქოლოგი კეთი Tavartqiladzeა. ძალიან დაკავებული რეჟიმი გქონდათ ამ დღეებში, ბათუმში იყავით და კიდევ ერთხელ მადლობა მართლა რომ მოხვედით ჩემთან გადაცემაში სასაუბროთ და დარწმუნებული რომ საინტერესო თემებზე ვისაუბრებთ. მადლობა, მოგესალმებით მეც, მოგესალმებით მაყურებელს, ნამდვილად კარგი გარემოა და გულწრფელად გიხდით მადლობას მოწვევისთვის. სიამოვნებით მივიღეთ თქვენი მოწვევა, მართლა მიუხედავად დატვირთული გრაფიკისა. თუ ჩემს მრავალწლიანი ჟურნალისტური გამოცდილების კონკრეტულად გადაცემას გულისხმობ, რამდენიმე საუკეთესო ფაქტს ამოვიღებ, ძირითადად არიან ფსიქოლოგები, ჩემი ასე ვთქვათ, გადაცემის ბექგრაუნდში და მიხარია რომ დღეს ჩემ ერთ-ერთი სტუმარი კიდევ დღეს ჩემი სტუმარი გადაცემაში არის კეთი Tavartqiladze. ამისთვის მაყურებელს მინდა ვთხოვო რომ მოკალათენ კამერების და ეკრანების წინ და მოგვისმინონ, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ მართლა საინტერესო საუბარი გვექნება. მოდი დავიწყოთ აღზრდით. მე ძალიან გამეხარდა, როდესაც გავიგე რომ თქვენ მუშაობთ ბავშვებთან და ძალიან მე პრაქტიკულად არ ვუშვებ შანსს, როდესაც მყავს გადაცემაში თუნდაც პოლიტიკოსი, რომელიც არის მშობელი, ესე ვთქვათ, რომ ვკითხო აღზრდის მნიშვნელობაზე. ასე ვთქვათ, ჩვენ ცხოვრობთ ქვეყანაში, ფართო მასშტაბით რო დავიწყოთ, ცხოვრობთ ქვეყანაში, სადაც აღზრდის მნიშვნელობა მოსახლეობას აქვს გაცნობიერებული. სამწუხაროდ თამამად მაგას ვერ ვიტყვი, რომ ცხოვრობთ ასეთ ქვეყანაში. ამას სუბიექტური შთაბეჭდილების და გამოცდილების გარდა, ასევე არ შემიძლია ამ კონტექსტში არ ვახსენო 2013 წელს ჩატარდა გაეროს ბავშვთა ფონდის კვლევა აღზრდის საკითხებისადმი და კონკრეტულად ძალადობრივი მეთოდების გამოყენებისადმი აღზრდაში რამდენად არის ეს მიზანშეწონილი და საგანგაშო მაჩვენებელია შეიძლება ითქვას, სადღაც 80% თუ სწორად მახსოვს, ყოველ შემთხვევაში საკმაოდ დიდი პროცენტი მოსახლეობის გამოკითხulis მიიჩნევს, რომ აღზრდის ძალადობრივი მეთოდები არაძალადობრივთან შედარებით ბევრად უფრო შედეგიანი და ეფექტურია. ეს ისეთი მაჩვენებელია, რომელიც ასევე პრაქტიკულად რომელსაც გადაგებს კულტურაც, ლიტერატურაც, ხელოვნებაც ჩვენს ქვეყანაში. დიახ, ნამდვილად. ანუ ესეთი ფუნდამენტური საფუძველი აქვს ამ ძალადობრივი მეთოდით. კულტურის შემადგენელი ნაწილია, ხო? შეიძლება ითქვას, რომ კულტურამ ძალიან დიდი გავლენა მოახდინა ამ ყველაფერზე, ის რომ ახლა ბავშვები ჩვენი მომავალია, ბავშვები ჩვენი რაღაც ყვავილია, თუ რა ვიცი, ეს ყველაფერი თანდათან ისე ჩანს, რომ თლად ესეც არ არის ლამაზი სურათი დახატული როგორც არის, ესეთი არა გვაქვს სინამდვილეში. თან უახლოესი წარსული რომ გავიხსენოთ 90-იან წლებში მაგალითად ბავშვებზე ფიზიკურად გასწავლება სკოლის სწავლების პროცესში იყო სავსებით ბუნებრივი. დიახ, და სამწუხაროდ ეს ახლაც არ არის შეწყვეტილი, ვერ იტყვი რომ ეხლა ძალიან მოიმატა შეგნების დონემ და სკოლებში იყო იდეალურად კი არა, მაგასთან მიახლოებულადაც არა გვაქვს საქმე. რაც იყო, შეიძლება ოდნავ ნაკლები დოზით, იმიტომ რომ მხოლოდ იმიტომ რომ ეშინიათ უმეტესობას, რომ ამისთვის დაისჯებია. პრობლემა აღიარებულია ისე, ანუ შევხედეთ ამ პრობლემას რეალურად თვალებში ვაცნობიერებთ. იმიტომ რომ დასაწყისისთვის მე მგონი საინტერესო დინამიკა გვაქვს, ხო? ან დაიძრა რაც მთავარია. დიახ, დაიძრა ნამდვილად. ცოტა პოზიტიური კუთხითაც რო შევხედოთ, მე მგონი იყო პერიოდი, როდესაც ამაზე საერთოდ არ საუბრობდნენ. ეხლა უკვე დაიძრა ეს. დაიძრა ნამდვილად, თუმცა ნამდვილად დაიძრა, რასაკვირველია, ამაზე ისიც მიუთითებს, რომ ტარდება საუბრები, მასწავლებლებს ტრენინგები უტარდებათ იგივე ამ ძალადობის საკითხებზე, ბავშვების გაკვეთილის წარმართვის, აი სუფთა ფსიქოლოგიური კუთხით ამ საკითხებზე, ნამდვილად არის დაძრული და ბევრისთვის სწორედ ეს არის და უკვე შემაფერხებელი, რომ აღარ გააკეთოს ის, რაც შეიძლება მიაჩნდა, რომ ნორმალური იყო ადრე. და მიიჩნიოს, რომ თუ რაღაცა კლასში ხდება პრობლემა, თავის თავში ეძებოს პრობლემა. ტრენინგები ტარდება, გარდა ამისა ბავშვებს უტარდება ცალკე ასევე თავიანთ უფლებებზე ინფორმაციას იღებენ ამის შესახებ. ერთი რაც არის, მე რაც შემიძლია და მინდა აუცილებლად ეს ამაზე ვთქვა, აღზრდა ზოგადად ორი ძირითადი ბერკეტი
მოიაზრება ჩემთვის, ეს არის კონტროლი და ეს არის ზრუნვა. ძალიან ხშირად ამ ბოლო ხანს მე რაც მესმის, თქვათ იგივე თუ სკოლაზე ვილაპარაკებთ, რომ აი კონტროლის ვერკეტი უნდა ძალიან გაძლიერდეს. ეს გულისხმობს კამერების დაყენებას, მანდატური სამსახურის გაძლიერებას, იგივე ძალოვანების ჩართვას ამ პროცესებში, რაღაცა დოზით, ხო, იქ გაჩხრეკა იქნება ბავშვის ზედაპირულია თუ რაც არის ეჭვის შემთხვევაში, ხო არა აქვს მას იარაღი და ასე შემდეგ. შესაძლოა ეს იყოს საჭირო, ვერ ვიტყვით იმას, რომ საერთოდ არ არის ეს საჭირო, მაგრამ ამ კონტროლს თუ არ ახლავს მეორე ძალიან მნიშვნელოვანი ბერკეტი, ეს არის ზრუნვის ბერკეტი. ზრუნვაში მოიაზრება როგორც მასწავლებლის მხრიდან, ასევე ფსიქოლოგების მხრიდან, ანუ ფსიქოლოგიური მომენტი ამ კამერებით და სადამსჯელო რაღაც სანქციების გაძლიერებით და იგივე ამ გაჩხრეკებით ბავშვების ბევრს ვერაფერს ვერ მიაღწევ. ეს იქნება არსებობს ესეთ მორალური განვითარების თეორია და არის კოლბერგი არის ავტორი, რომელიც პირველ საფეხურად ასახელებს განვითარების მორალურის, რომ სადღაც 5 წლამდე არის, ცუდი საქციელი არის, რისთვისაც მე დავისჯები. თუ მე არ დავისჯები რაღაცის გამო, თუ მე თვალსმოფარებულად გავაკეთებ ამას, ეს არ არის ცუდი საქციელი. ჩვენი საზოგადოება მე მგონი ამ საფეხურზე ბევრი არის დარჩენილი, იმიტომ რომ რატო ღვედის გადაკვრა დავიწყეთ მას მერე, რაც დააწესეს ჯარიმა, ხო, რომ ამისთვის დავისჯებით. ზებრაზე გადატარება ფეხით მოსიარულის გატარება დავიწყეთ მას შემდეგ, რაც ესე მოხდა. ფანჯრიდან ნაგვის გადმოყრაც ასე. ანუ ზოგადად ვართ აი ამ ეტაპზე დარჩენილი. კაცობრიობის პრობლემა, სულ ვამბობ, რომ იმას რასაც ვერ აკონტროლებს, არ აკონტროლებს კულტურა და განათლება, აკონტროლებს კანონი. მე მგონი ამისთვის შემოიხსნა. და მაგაში ასე ხა მარტო კანონზე რო იყოს, მე რომ ის არ გამაცნობიერებინო, რომ მე ღვედს ჩემივე უსაფრთხოებისთვის ვიკრავ. ანუ მე ამ წუთას ჩემ თავზე უნდა ვიზრუნო, ჩემ სიცოცხლეზე უნდა ვიზრუნო, ხო? ის ვიღაცის სიცოცხლე რო არ ხელყო, ამიტომ უნდა გაუჩერო და გადავატარო სადაც ზებრა იქ, ხო? ეს თუ არ გავაცნობიერე, სადაც არ იქნება ის კამერა, მე მაინც გავაკეთებ ამას. არ შევიკრავ ამ ღვედს, თუ ვიცი რომ არავინ არ მიყურებს. ანუ ეგ კანონი ამ წუთას კონტროლთან ასოცირდება და შეიძლება ითქვას იგივდება. აი ზრუნვის მომენტი, როგორც საკუთარ თავზე, ასევე სხვაზე ზრუნვის, ანუ ფსიქოლოგიური მხარეც, შეგნების მხარეც, რომ ეს იმიტომ კი არ არის აკრძალული ვიღაცას დანა გაუყარო, იმიტომ არის აკრძალული, რომ ადამიანის სიცოცხლის ხელყოფა არ უნდა შეგეძლო შენ შინაგანად, ეს არ უნდა კონდეს აზრად საერთოდ, ეს მოდის აღზრდით. ძალიან საინტერესო კომპონენტს გავუშვით ხაზზე, როდესაც მე ვფიქრობ, ყველაზე დიდი პრობლემა ჩემი აზრით, უბრალოდ მინდა გაგიზიაროთ, რამდენად რა კომენტარს გააკეთებთ, მაინტერესებს. აღზრდის ძირითად კომპონენტად ითვლება დისციპლინა და შესაბამისად დისციპლინა მყარდება სადამსჯელო ხორცისწინებით, ესე რომ ვთქვათ, ხო? არ შეიძლება ძალიან დილეტანტის ენაზე ვიწყოთ. არა, ეს არის. რამდენად რთულია ბავშვთან დამოკიდებულებაში შექმნა გარკვეული დისციპლინა ზრუნველობით. სიტყვით, იმიტომ რომ მე სულ მახსენდება ერთ-ერთ კერძო სკოლაში მუშაობდი რამდენიმე წლის წინ, არაჩვეულებრივი სკოლა, ქალბატონი ნათია ქორიძის დაარსებული იყო ხელოვნებაცოდნის. და მახსოვს, როდესაც პირველად მივედი შეხვედრაზე ქალბატონ ნათიასთან, წავაწყდი ესეთ ფაქტს, რომ ბავშვების ლოკაცია ეცვლებოდათ, ანუ ერთი ოთახიდან გადაყავდათ მეორე ოთახში. იცვლებოდა მათი სამყოფი და ველოდებოდი ქალბატონ ნათიას და ეს ბავშვები რომ გამოდიოდნენ კაბინეტიდან, პედაგოგები სათითაოდ იდგნენ და თითოეულ ბავშვს ეფერებოდნენ. ეს იყო ჩემთვის ისეთი შოკის მომგვრელი ფაქტი, სათითაოდ ოღონდ ვერ აგიღწევთ რა დონეზე თბილად გადაყავდათ. თითქოს ერთგვარად სტრესი იყო ამ ბავშვებისთვის, რომ გამოდიოდნენ ერთი გარემოდან და მიდიოდნენ მეორე გარემოში. და ეს ძალიან ისე დამამახსოვდა, რომ თან ძალიან მოწესრიგებულად აკეთებდნენ ამას, არ იყო ქაოტური რაღაც. რამდენად რთულია შეძლო ის რომ იზრუნო და ამ ზრუნველობით შექმნა, ამ ზრუნველობით აღზარდო ადამიანს. დღეს ხელოვნებაა ერთგვარი კი არა, ნამდვილად აღზრდის ხელოვნებაა, რომ აი ეს ზრუნვის და დისციპლინა, სადამსჯელო რაღაცები, ეს ყველაფერი აი იმ კონტროლის ბერკეტში მოიაზრება. და რომ ეს ყველაფერი ისე დააბალანსო,
რომ ეს იყოს თანაბრად. თუ გვექნება მარტო კონტროლი და ბავშვებს აი იგივე თქვი გადასარევი მაგალითი მოიყვანეთ ბავშვებს ის რო უთხრა რომ აი ეხა თქვენ ხმა არ მოიღოთ თორე ამისთვის დაისჯებით უსიტყვოთ არ იხმაუროთ რიგრიგობით დადექით შენ ამის შემდეგ და აი იქ აი ესე უსიტყვოდ შედით იქ რო იდგნენ ეს მასწავლებლები და აი ამ სითბოს რაც თქვენ ახსენეთ რაც უმნიშვნელოვანესი ამას არ ამჟღავნებდნენ მაშინ გააკეთებენ. ეს მასწავლებლები როგორც კი არ დადგებიან იქა, ესენი ახმოხმაურით სწავლენ აუცილებლად. მაგრამ როდესაც ამას ახლავს ესეთი სითბოს და ანუ ზრუნვის კომპონენტი, ანუ შენ ამ მოფერებით თუნდაც მზერით თბილად შეხედვით და ესეთი სითბოს გამოხატვით აჩვენებ რომ მასზე ზრუნავ, ხო? ის შემდეგ რომც არ იდგეს იქ რაღაც დღე იყოს შეიძლება არ იყოს ხო ის წავა ესევე წყნარად და ჩუმად იმიტომ რომ იცის რომ ვიღაცა მას აფასებს ვიღაცა მას პატივსცემს ვიღაცისთვის ის მნიშვნელოვანია და ის შეეცდება რომ აი ეს იმიჯი შეინარჩუნოს რასაც აკეთებდა დაუშვათ იმის თვალში როცა იდგა ის მასწავლებელი იქ ამაზეა საუბარი ანუ ძალიან მნიშვნელოვანი არის რომ ეს ზრუნვის და კონტროლის თუ მარტო ზრუნვა არის და კონტროლის ბერკეტი დაბლა არის და არაფერი ეს უკვე ჰიპერმზრუნველობაა რომელიც კარგ შედეგს არ იძლევა რომელიც უმწეო სუსურ ადამიანად აყალიბებს ბავშვს და მას აქვს ის რომ პასუხისმგებლობას იმას გადავაბარებ ის მიიღებს ჩემს მაგივრად გადაწყვეტილებას ისა გააკეთებს არჩევანს ის იზრუნებს ყველაფერზე და მე ეს ბავშვად არჩება იზრდება და ყალიბდება ესეთად რომ სულ ვიღაცა იზრუნებს მასზე ვიღაცა მის მაგივრად გააკეთებს არჩევანს მიიღებს გადაწყვეტილებას და იმოქმედებს კიდეც მე ყოველთვის ვერჩი ხოლმე ესეთ გლობალური პრობლემების გადმომქართულებლებს აი ძალიან ხშირად ქართულებს გვიყვარს როდესაც ზოგად საკაცობრიო პრობლემებს ბუკვალურად ქართულად აღვიქვამთ და სულ გავკივით რომ ქართველებს აი ესე ჭირს აი მაგალითად პერიოდი როდესაც ქართველებს გვეგონა რომ ჩვენ ვიყავით ერი რომელიც მოჭარბებულად გამოიყენებდა ალკოჰოლს როდესაც სერიოზული პრობლემაა ალკოჰოლური დაავადებით შეპყრობილი ადამიანები თუნდაც ევროპაში და მაგრამ სულ მახსენდება ხოლმე ესეთი просто თუ ფიქრობ ხოლმე რომ ქართველები მოჭარბებულად დედაზე დამოკიდებული ადამიანები ვართ და სულ მინდოდა მეკითხა ფსიქოლოგებისთვის სწორად აღზრდის შემთხვევაში შვილი თავისუფალია დედის ფენომენიდან რატო არის ესეთი უკმარისობა დედის სწორად აღზრდის შემთხვევაში თავისუფალია იმიტომ არის მე მაპატეთ დავასრულებთ მაპატეთ შეგაწყვეტილებით დიახ არა სულ გონია რომ აი ეს ესეთი ისტერიულად დედაზე აი ხა რამდენიმე დღის წინ დედის დღე იყო და Facebook-ზე იყო სრული ქაოსი. და სულ ჩება შთაბეჭდილება რომ ჩვენ ვართ თაობა რომელსაც არ ეყო დედა. ოღონდ რა მიზეზით ვერ ხვდები? ან ჭარბად იყო დედა. მეორე მომენტი ორივე ცუდია. ორივე მომენტი არის ალბათ დასაშვები რომ ერთ შემთხვევაში შეიძლება არ ეყო დედა მეორე შემთხვევაში ჭარბად იყო ეს დედა ცხოვრებაში იცით რა ეხა ერთი მაგალითი მახსენდება ჩვენთან დარეკა ქალმა რომელმაც თქვა რომ მისი ბავშვის მოყვანა უნდოდა ჩვენთან იმიტომ რომ ძალიან გახდა ურჩი ბავშვი რომ აღარაფერს აღარ უჯერებდა რომ გვიან მოდის სახში არის ნასვამი რომ ეხლა რაღაც მისთვის უცნობი მეგობრებიც გაიჩინა რომელსაც არაცნობს და ეხლა უკვე იძახის კიდე რომ ცოლის მოყვანა უნდა ჩავთვალე რომ ეს იყო მოზარდზე საუბარი და მინდა რომ ჩავინიშნო და ვეკითხები რომ ჩავნიშნო დღეს თქვენი ვიზიტით სახელი გვარი და ასაკი ბავშვის და არ ვაჭარბებ მითხრა რომ ბავშვი არის 38 წლის მე უთხარი რომ ჩვენ ვემსახურებით 18 წლამდე ბავშვებს და უნდა მიმართოს სხვას ანუ რა ხდება ამ დედას აი ესე წარმოსახული ჭიპლარი რომლითაც რო იბადება ბავშვი არის გადაბმული დედაზე ჩვენ გვახასიათებს ეს რომ ამ ჭიპლარს ვერ ველევით რომ ჩაიჭრას ეს ჭიპლარი იმ ასაკში როცა პატარა ასაკში ბავშვი თვითონ ცდილობს რომ ეს ჭიპლარი მოიშოროს და სადღაც 3 წლისთვის კლიანად თავისი მეს ცნობიერება უყალიბდება და უნდა რომ იყოს დამოუკიდებელი აი მაშინ არ უშვებთ
და იმის მერე უკვე კიდე უფრო და უფრო გვიჭირს გაშვება და ესეც უკვე ეჩვევა ამ მდგომარეობას, რომ დაბმულია. მერე 38 წლის ასაკში რომ მოუნდება აბუნტდეს, მე სიმართლე გითხრათ, არ ვარ დარწმუნებული, რომ აი 38 წლის ბავშვის ბუნტი წარმატებით დასრულდებოდა და ის ბოლომდე გაიტანდა თავისას. იმიტომ რომ ისიც მიჩვეულია, რომ აი თუნდაც დედას აზრად მოუვიდეს და ელოდება ალბათ ამას, რომ აზრად მოუვიდეს და დარეკოს და თქვას, რომ ბავშვის მოყვანა მინდა, რომელიც არ მიჯერებს. ის დედა თავის ქსევით ყველაფერში გამოხატავს ალბათ, რომ ეს კაცი ბავშვია ჯერ კიდე. და ბევრ რაღაცა დამოკიდებულებაში და ესეც იძულებულია, თან იძულებულია და თან მიჩვეულია, რომ გაუწიოს ანგარიში. ეს არის მე მგონი ძალიან ისეთი პრობლემა ჩვენთვის დამახასიათებელი და მე არ ვიცი ახლა შეიძლება ეს ვარაუდია და მიფიქრია კიდეც ამაზე ხშირად აი ეს ნუ ახლა ითვლება რომ ქართველისთვის დედის შეგნება ყველაზე ძიმე რაღაცა ამ დროს მე რაც მესმის ყველაზე ხშირად გინება მესმის ჩემი დედა თვითონვე ხო ეს შეიძლება გაუცნობიერებელი ბრაზი და აგრესიაც იყოს იმის გამო რომ ისინი ჯერ კიდე მიბმული არიან დედაზე ეს არის აი ესეთი ძალიან ისეთი შეხედულება შეიძლება ითქვას სუბიექტური და მეორე შეიძლება იმდენად არიან ამ ჰიპერმზრუნველობაში დედის რომ ეს არ იყოს არაცნობიერი სურვილი ისევ დაბრუნების დედის საშოში და აი ეს ჩემი დედა შეიძლება იყოს ზუსტად ამის გამოძახილი. ასე რომ ცოტა რთულად არის ძალიან ქვეცნობიერ შრეებშია ეს ყველაფერი ალბათ წასული და გაცნობიერება კარგი იქნებოდა რომ მოხდეს ამის გაცნობიერება. თუმცა ამის გაცნობიერების პროცესს ძალიან ბევრი აგრესიული ტალღა ახლავს, როდესაც ადამიანს არ უყვარს ხო ზოგადად, როდესაც მიანიშნებ. იცით რა არის მნიშვნელოვანი მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება გარკვეულწილად ისაუბრეთ ამაზე უკვე, რა უნდა გააკეთოს მშობელმა იმისთვის, რომ ბავშვს გამთლიანების პროცესში არ შეუშალოს ხელი. უნდა შეიძლება გამთლიანება ფსიქოლოგიური ტერმინი არ არის და მე ჩემს ვარიანტს ვამბობ, მაგრამ არა, გავიგე რასაც ამბობთ, არის ყოველ შემთხვევაში არს გამოხატავს, რასაც თქვენ ამბობთ. ადამიანი გადის თავის განვითარებაში სხვადასხვა ეტაპებს, ხო? იცით როგორ არის ესეთი ერიქსონის ფსიქოსოციალური განვითარების თეორია, რომელიც ამბობს, რომ გადის სხვადასხვა ეტაპებს, ეს არის ჩვილობის პერიოდი, ადრეული ასაკი, წლამდე პერიოდი, 1-დან 3 წლამდე თითოეულ ეტაპზე განვითარების თავისი ამოცანა არსებობს, რომელიც იმ ეტაპზე უნდა დაიძლიოს. თუ ვერ მოხდა იმ ეტაპზე ამ ამოცანის გადაჭრა, რაშიც პირველ რიგში სოციუმმა უნდა შეუწყოს ხელი და ფლად პირველ რიგში დედამ, როცა ნორმალური განვითარების პირობებია, ხო? მაშინ შემდეგ ეტაპზე გადასვლა, როცა სხვა ამოცანა მოდის, ფერხდება და განვითარება, აი სწორედ მაგ გამთლიანებას, რაც თქვენ ახსენეთ, სულ უფრო და უფრო ეშლება ხელი. აი მაგალითად, უფრო გასაგები რო იყოს, სადღაც 1-დან 3 წლამდე არის აი ესეთი ამოცანა, ნუ 1 წლამდე არის ნდობა უნდობლობის წინააღმდეგ. ანუ თუ მე ჩვილი რო ვარ და მშია, ჩემს წამოტირებაზე მუდმივად ვიღაცა თუ ზრუნავს ჩემზე, მაშინვე მომცემს საჭმელს თუ ეს ჭამის სურვილის ტირილია, მაშინვე გამომიცვლის პამპერს თუ ეს ჩასველების ტირილია. მე მიჩნდება ნდობა იმ ადამიანის მიმართ, რომელიც ჩემზე ზრუნავს, მაგრამ ეს ნდობა გენერალიზდება მთელ სამყაროზე. მე მიჩნდება ნდობა სამყაროს მიმართ, მე მიჩნდება ხედვა ესეთი, რომ მე კარგი ვარ, იმიტომ რომ ჩემზე ზრუნავენ ადამიანები, რომლებიც ჩემზე ზრუნავენ, სანდონი არიან და სანდოა სამყარო, რომელიც არის ჩემს გარშემო. რომელიც არის მთელი სამყარო არის სანდოს. სხვა შემთხვევაში, სხვანაირი მოქცევის შემთხვევაში, მაშინ უნდობლობა ყალიბდება. ყველაზე ცუდი ის არის, რომ ეს მოდელი მთელი ცხოვრების მანძილზე შეიძლება მერე გაყვეს. შეიძლება თუ გაყვეს. შეიძლება, იმიტომ რომ თუ დროულად მოხდა აი ამ ანუ თუნდაც შემდეგ ეტაპზე მოხდა შეცვლა და ის აღმოჩნდა სანდო გარემოში მისთვის, შეიძლება შეცვლა.
დიდი ძალისხმევა ჭირდება ამას, ცოტა შეფერხდება და რაც უფრო ადრე მოხდება შეცვლა აი ამ მისთვის ბავშვისთვის ისეთი კარგი გარემოს მისი ამ საფეხურის დასაძლევად შესაძლებელი არის. არ არის ისე რომ მორჩა ეს რახან გამოტოვა ესე იქნება. რთული იქნება, მაგრამ შესაძლებელი. შემდეგი არის ძალიან მნიშვნელოვანი საფეხური 1-დან 3 წლამდე, ეს არის ავტონომიურობა და დამოუკიდებლობა. აი პირველი დამოუკიდებლობის ნიშნები, როდესაც სწორედ მშობელი უნდა იყოს ძალიან ყურადღებით, რომ მან უნდა შეასრულოს, როგორც ამბობენ, ჭკვიანი შუქნიშნის როლი. ანთოს მწვანე, როცა ასანთებია მწვანე და ანთოს წითელი, როცა ასანთებია წითელი. რას ნიშნავს ეს? ბავშვი, რომელიც სიარული ისწავლა, ხო, 1-დან 3 წლამდე, მეტყველებს, შეუძლია რაღაც საგნებით манипуლირება. და 3 წლის ასაკისთვის მას მესცნობიერება უჩნდება, ანუ ის იმას იაზრებს, რომ ის დედაზე მიბმული კი არ არის და უკვე ფიზიკურადაც კი არ ჩამოშორდა ამ თავისი სიარულის სწავლით, არამედ მას რაღაცების გაკეთება თვითონ შეუძლია და ამაში უნდა რომ თვითონაც დარწმუნდეს და დარწმუნდეს იმაშიც, რომ სხვებმაც დაინახეს ეს, რომ ეს დამოუკიდებელია და რა ამ დროს ყველაზე გავრცელებული ფრაზაა მე თვითონ. ჭამა უნდა თავისით. მერე რა რომ იღებს წვნიანს და კოვზით მიაქვს პირისკენ, პირამდე ძალიან ცოტა მიყვება, ხო? მშობელს უსკდება გული, უნდა მოითმინოს მშობელმა და დაანებოს ეს ბავშვი, რომ გააკეთოს ეს. უნდა სავარძლის დივანის საზურგეზე აფოფხება და იქედან გადმოხტომა. ვაიმე რამე არ იტკინოს. არ შეიძლება იმ წუთას ამ ბავშვისთვის იმ დივანის საზურგეზე ასვლა და იქედან გადმოხტობა შეიძლება მყინვარწვერის დაპყრობის ტოლფასი იყოს და მშობელმა ეს უნდა გაიაზროს, რომ თუ ის უსაფრთხოდ იქნება, თუ ის იქვე იტრიალებს და ამ რბილ დივანზე დავარდება, გავიდეს და ჩამოხდეს იქედან. აი პირველი ნიშნები, როცა ავტონომიურობის და დამოუკიდებლობის გამოჩენა უნდა ბავშვს, აი აქედანვე უნდა დაიწყოს ის, რომ დაიწყოს გაშვება მშობელმა, აი როგორ ჭკვიანი შუქნიშანის დროს არ დაანებოს, როდესაც მიდის მაგალითად და დენის ჩამრთველში უნდა რომ აკრატელი შეუყაროს, აი აქ წითელი აანთოს და აქედან გამოიყენოს ფანჯარაზე ასვლა და იქედან გადასვლა საფრთხე თუ არის, აი აქ წითელი აანთოს, მაგრამ თუ იცის რომ ის მის უსაფრთხოებას დაიცავს, მაქსიმალური თავისუფლება უნდა მისცეს ამ შემთხვევაში. თორემ მას ავტონომიურობის და დამოუკიდებლობის განცდის ნაცვლად ეჭვის და სირცხვილის განცდები უყალიბდება. კიდევ უფრო შემდეგ საფეხურზე მთელი განვითარება მიდის აი ამ დამოუკიდებლობის გაზრდის თვალსაზრისით, რაშიც გვიჭირს მშობლებს. ძალიან განსაკუთრებით, ნუ აი არ ვიცი, მეც არ მიყვარს ეს ქართველი დედა და არ მეც მაღიზიანებს ძალიან ხშირ კონტექსტში, როცა აი ჩვენ ეს გვახასიათებს ესე ვაბობ, მაგრამ რასაც ვხედავ რეალურად მართლა ეს გვიჭირს. მე არ მგონია ბევრი ქვეყანა, სადაც 38 წლის შვილზე დარეკავდა დედა და ესეთ ტექსტს იტყოდა. ჩვენთან არის ეს და ის არ იყო ერთი-ერთეული შემთხვევა. მეორე საფეხური არის უკვე 3-დან 7 წლამდე პერიოდი. არა, ძალიან ქართული ამბავია კი. კი. 3-დან 7 წლამდე. იმიტომ ხაზია გავსვი, რომ მეც არ მიყვარს ზოგადად საკაცობრიო პრობლემების ძალიან გადმოქართულება, მაგრამ ეგ რაც მოხებით, სოლიდარობა. 3-დან 7 წლამდე ისევ კიდევ უკვე მოდის შემოქმედებითობა. შემოქმედებითობა რაღაცების არა ინიციატივა, ვის გამოჩენა, ჯერ არის ინიციატივა. ისევ ამ ინიციატივის ჩახშობები ხდება. ინიციატივა და არასრულფასოვნების განცდა შეიძლება ამისგან მუდმივად თუ ესენი მოხდა ამათი ჩახშობა. და აი ესე მერე სკოლის პერიოდში უკვე შემოქმედებითობას უნდა შეუწყო ხელი, რომ მას აი ეს შინაგანი თავისუფლებისკენ აი ამ საფეხურებით მიდიხარ. თუ არა და ნუ მერე გვყავს უკვე ესე დამოკიდებული ბავშვები, რომლებიც თავარი ის არის, რომ თავიანთ შინაგან პასუხისმგებლობას ვერ გრძნობენ და ის კამერა, რომელიც გარედან აკონტროლებს და რომელიც გადაუშვათ არის ბევრისგან მოწოდებული, რომ აი ეს მოწონებული და მოწოდებულიც რომ ეს იყოს და ბავშვის ქცევა ამეებით გავაკონტროლოთ, ეს კამერა მას შიგნით უნდა კონდეს.
აი ამ საფეხურების გავლენით მას შიგნით ექნება ეს კამერა თავის თავს თვითონ გააკონტროლებს და შეძლებს იმას, რომ შინაგანად თავისუფალი ადამიანი იყოს. გააქვთ ესეთი მონაცემები, ცილოძე და ბანალურად ჭერს ვარ. მიზანი შორს ვარ წავიდეთ. რა მიზნით ხდება შვილის გაჩენა ჩვენს ქვეყანაში ძირითადად? ხო, ესე მონაცემები არ, მაგრამ რაც მომიკრავს ყური და ვიცი და რა თქმა უნდა მაგას გეკითხეთ, რა თქვენი იცით, მონაცემი ცოტა უტრირებული იყო. და თუ რცელდება მე ეს მიზანი აღზრდის დროს? რცელდება შვილს აჩენს თავისთვის უმეტესად ადამიანი, არა შვილის, არა გაჩენისთვის. სოციალური პროექტი არა და რეალურად. შვილს აჩენს თავისთვის. ამის სოციალური პროექტია, რომელიც თუ მოხდა ისე, რომ ვერ ხორციელდება, ძალიან ბევრი ამას საყვედურობს იმას, რომ აი შვილი როგორ რამდენი ხანია კაცოს ის არის, შვილი არ უჩნდება, ეს მისი ნაკლია, ესეც წუხს ადამიანი და ეს კიდე ცალკე ამბავია, მაგრამ დედების უმეტესობა შვილს აჩენს თავისთვის. ბევრისგან მე ის გამიგია, მაგალითად, როდესაც რაღაც მოზარდობის ასაკში აურია ბავშვმა და ამბობს მშობელი, რომ აი გადავყევი, ყველაფერი ამაში ჩავდე, ну თითქოს ინვესტიცია იყოს ეს შვილი და რომლისგანაც მე მოგებას ელოდები. არა იმისთვის, რომ შვილი სიცოცხლისთვის გააჩინო, იმისთვის, რომ ის იყოს ბედნიერი, ძალიან ცოტა ესეთი. ხა მე ნამდვილად არ შევიქებ თავს და არანაირად ნამდვილად, მაგრამ მე რაღაცა არ შეიძლება არცა ვარ სწორი, არასოდეს ჩემი შვილისთვის რო ვეფერები, ხა დიდი კაცია უკვე, რო ვეფერებოდი პატარა რო იყო და ეხლა ვეფერები შიგადაში თავისი ასაკის შესაბამისი ფორმით. თუ დამიჯერებთ არასდროს არ მithქვამს მისთვის ჩემო იმედო. არ ვიცი, მაფერხებს რაღაცა, იმიტომ რომ პატარა რო იყო ძალიან დიდი ვალდებულება. ხო, მეგონა რომ ამით ძალიან ვავალდებულებდი მის ცნობიერებაში რაღაცა ვსდებდი. აი არასოდეს მისთვის არ მithქვამს. და როდესაც უყალიბდება შვილს, რომ აი დედა არის გადასარჩენი. კი. და როგორ იტანჯება ამას? ძალიან. სხვათა შორის აი ეს მე ამას ვეძახი დედის უკმარისობას. მე არასოდეს არ ყოფნის დედა, იმიტომ რომ სულ უნდა დედა გადაარჩინოს და ვერასოდეს ვერ შველის. ამ სევდიან გაუბედურებულ დედას. კი, და აი ეს ბრალეულობის განცდა ძალიან სერიოზული. ტანჯველი საშინო. და ბრაზიც. და სხვათა შორის ეს ბრაზი ხშირად გაუცნობიერებლად დედის მიმართაც აქვს, რომ მე რატომ ჩამაგდო ამ მდგომარეობაში. ეს იცი განსაკუთრებით ჩანს ოჯახში ძალადობას შემსწრე ბავშვებთან. ძალიან გამოხატულად ჩანს ეს ბრაზი საკუთარი თავის მიმართ. რომ და სირცხვილი რომ ვერ უშველა, ვერ გამოიყვანა აქედან და ასევე ჩანს ბრაზი იმ დედის მიმართ, რომ თვითონ რატო არაფერი არ გააკეთა, თვითონ რატო არ არის ისე ძლიერი, რომ ჩემი გადასარჩენი და ჩემი გამოსაყვანი დარჩეს რაღაციდან, ესეც არის. რაღაც მომენტებში შეიძლება ამაში აი ოჯახში ძალადობის დროს ძალიან ამას ავლენენ და ამბობენ ზოგჯერ კიდეც. რომ გაბრაზებულია. ამიტომ აქედან მე მოდის, რომ თვითონაც ეუხეშება. მარტო ის არ არის მანდრო დაუშვათ მოძალადესთან იდენტიფიკაციას აკეთებს და როგორც ის მოძალადე იქცევა, ისევე იმეორებს მის ქცევას. სადღაც ესეც არის, მაგრამ თავისი ბრაზიც აქვს ხოლმე. და ეს ბრაზი ჩემი დედა ასე შემდეგ ამაშიც გამოდის. აქტიურად მიდის მამის როლი აღზრდის ცოტა ხანდახან მგონია რომ არაორგანულადაც ძალიან კომიკური ცოტა უტრირებულადაც გადაჭარბებულადაც მაგრამ ყოველ შემთხვევისათვის მაინც ასიამოვნოა როდესაც ჩვენს ქალაქის ქუჩებში რაღაც ესეთი კერპი მამები კი არა სრულად ადაპტირებული მამები გამოჩნდნენ შვილებთან მზრუნველი მამები რომლებსაც აქვთ მართლა სერიოზული წილი შვილის აღზრდაში რას ფიქრობთ რა სტანდარტებს ვაკმაყოფილებთ ამ მნიშვნელოვანია მამის როლი უმნიშვნელოვანესია ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანია მამას შეუძლია ძალიან აი ეს მამა ქრება მე მგონი რომელიც აი სახში მოვა და უნდა გაიტრუმა რომ მამა მოვიდა სახში რაღაც ისტორია მარჩენალი მამა კი ხო ნამდვილად მომრავლდნენ კენგურუიანი მამებიც მინახავს და ძალიან სასიამოვნოა ამის დანახვა და მე ვფიქრობ რომ აი ძალიან მნიშვნელოვანია მამის როლი ძალიან იმიტომ რომ როლური მოდელი
მამაკაცის უნდა მიიღოს მამისგან. პირველ რიგში მამისგან, იმიტომ რომ იქნება ეს გოგონა თუ იქნება ეს ბიჭი, როგორი შეიძლება იყოს მამაკაცი, ეს როლი უნდა მიიღოს მამისგან. განსხვავება ერთი რაც არის, რატომ არის წამოსაწევი მართლა, მამ დედობრივი განცდა უფრო არის აი ესეთი ბუნებრივი. ამბობენ რომ დედის სიყვარული უპირობოა. მე ვამბობ ნორმალურ სიტუაციაში, ხო, ჯანსაღ სიტუაციაში, დედას უპირობოდ უყვარს შვილი. მამა არ არის ესე. და ამას შვილი გრძნობს მამის სიყვარულს, ამბობენ რომ მოპოვება ჭირდება. რაღაცა იმ ჩვილობიდან, მერეც, აი ინსტინქტით თავიდან მამამ უნდა მოიპოვოს შვილმა მამის სიყვარული უნდა მოიპოვოს. და რაღაცები უნდა გააკეთოს ამისთვის. არა, მე მგონი საწინააღმდეგოდ არის. რეალურად მამამ უფრო უნდა მოიპოვოს ალბათ შვილის სიყვარული. ეს ხო ოთხივე პროცესია. პირველ რიგში ამან უნდა მოიპოვოს და მერე ეს ყოველთვის სიყვარულზე რომ ვლაპარაკობ, სიყვარული მხოლოდ ორმხრივი წარმომიდგენია. და შესაბამისად, ამან პირველად აი ესეთი დედის მე გარანტირებული ვარ, რომ დედას უყვარვარ. აი ამ ინსტინქტით ვარ. მამაზე არა ვარ ასე და ამას მე ჩვილობიდან რაღაცით გრძნობ და მე როგორც ჩვილი ბევრი სიგნალი მაქვს იმისთვის, რომ მამას თავი მოვაწონო. შესაბამისად, იგივე პროცესები მოდის მამისგანაც და დედისგანაც. დედასაც უპირობოდ უყვარს თავისი შვილი. მამამაც როცა ხედავს, რომ ვიღაცა რომელიც მას ინსტინქტში აი ესე არა აქვს, უნდა ცდილობს, ამას არაცნობიერად გრძნობს მის სიყვარულის მოპოვებას, ამანაც უნდა მოიპოვოს სიყვარული. თუ უნდა რომ სიყვარული იყოს საერთოდ მათ შორის. ყოველთვის ორმხრივი, აი ცალმხრივად არც სიყვარულთან დაკავშირებით თუ ძალისხმევაზე რაღაცას ვილაპარაკებთ ან რაღაც ქმედებებზე, ყოველთვის ორმხრივია ეს. არ არის ესე, რომ ერთი პასიურად იყოს და მეორე რაღაცას ცდილობს. იქ არ არის სიყვარული. ამისი აი ესეთი ქმედებები იწვევს ავტომატურად, იწვევს მამისაც იგივე რომ მოიპოვოს შვილის სიყვარული მერე sapasუხოდ. ამდენად მნიშვნელოვანია შვილთან ურთიერთობის დროს შვილი გრძნობდეს, რომ ჩვენ ვართ ბედნიერი მისი არსებობით. მისი არსებობით ბედნიერი რომ ვართ, ამას ყოველთვის უნდა გრძნობდეს და ეს არის უმნიშვნელოვანესი. მაგრამ ისე რომ ცხოვრებით ბედნიერი ვართ, რომ დავუშვათ რაღაც გვაქვს სიძნელე, მე ამას გულისხმობ, რაღაცა შეგვემთხვა, რომ სამსახურში ან რაღაც ნათესავებთან, ან რაღაცა ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი სიძნელე გაგვიჩნდა, ხო? ჩვენება იმის რომ არაფერი არ მომხდარა და მე მაინც ბედნიერი ვარ, ეს სიყალბე იქნება, რომელსაც ბავშვი სულ გძოს, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი ახლა რაც თქვენ ბრძანეთ ის არის, რომ შვილი გრძნობდეს, რომ მიუხედავად ყველაფრისა, მიუხედავად იმისა, რომ ის რაღაცა მოხდა, მიუხედავად იმისა, რომ დაუშვათ თქვათ ესეთი რამე, რომ მამა მოკვდა, ხო? შვილმა იცოდეს, რომ დედა ძლიერი და ბედნიერია იმით, რომ ყავს ეს შვილი და არის ხოლმე რატო გამახსენდა იცით ახლა ეს, რომ ხშირად ეს არის პრობლემა ოჯახებში, როდესაც მოხდება რაღაცა ტრაგედია, ხშირად არის რომ უმალავენ ამას, პატარა თუ არის ბავშვი, ან მოზარდი თუ არის და პატარა თუა განსაკუთრებით და ეუნებიან რაღაცას, რომ წასულია საზღვარგარეთ, რომ სადღაც არის და უჭირთ, უმძიმთ ამისი თქმა. იმის თქმა მინდა, რომ აი ესეთი ტკივილიც კი არ უნდა იყოს ბავშვთან დამალული, მაგრამ ბავშვი სულ იმას უნდა გრძნობდეს, რომ მიუხედავად იმისა, რომ რაღაცა უბედურება შეიძლება მოხდა, ეს მისი და დედის ურთიერთობას არ ეხება. და დედა მისი არსებობით ყოველთვის ბედნიერი არის. და ეს ძალას აძლევს, რომ ყველაფერს ერთად, ყველაფერს რაც არის სირთულე, იმას გაუმკლავდეს. ძალიან ხშირად სხვადასხვა მედიის საშუალებებით შეგხვდება მძიმე შემთხვევები. თქვენი დამოკიდებულება მაინტერესებს როგორც სპეციალისტის, უშუალოდ დარგის, რამდენად თანამშრომლობენ ჟურნალისტები გაშუქების საკითხებში თქვენთან და რამდენად კორექტულია ფორმები გაშუქების. დიახ, თქვენ ძალადობის შემთხვევებს ვსაუბრობთ.
ძალიან სერიოზული და მნიშვნელოვანი თემა წამოჭერით მინდა გითხრათ და აქტუალური და უმნიშვნელოვანესი თვითონ ამ ბავშვების ბედისთვის. იმიტომ რომ მე არ მინდა დავიწყო უარყოფითით, მინდა დავიწყო იმით, თუ რა დიდი უდიდესი მნიშვნელობა აქვს თვითონ მედიას პირდაპირ თუ არაპირდაპირ ამ ბავშვების მდგომარეობის და ბედის გაუმჯობესებაში და რამდენი გაკეთება შეუძლიათ მათ. ჩვენ გვქონდა შემთხვევები, როდესაც ძალადობის ძალიან მძიმე შემთხვევებზე ეს შემთხვევები ცოტა იყო ძალიან სამწუხაროდ, მაგრამ წარმატებით ითანამშრომლეს ჩვენთან. ეს ნიშნავს იმას, რომ კონსულტაციები გაიარეს პროფესიონალების სულ ნაბიჯ-ნაბიჯ, როგორ უნდა გაშუქდეს, რა უნდა გაკეთდეს აქცენტები, ისე რომ ბავშვისთვის იყოს ეს სასარგებლო, არა იმ ერთი კონკრეტული ბავშვისთვის არ იყოს ზიანის მომტანი, არამედ ბევრი სხვა ბავშვისთვის, რომელიც შეიძლება იგივე მდგომარეობაში იყოს, ან ბევრი სხვა მშობლისთვის, რა შეიძლება მიიღოს ისეთი, რომ ისინი გაძლიერდნენ. ასეთ შემთხვევებში გამოვიდა წინვალე გადაცემა. ეს იყო იშვიათი, გულის ტკივილით მინდა ვთქვა, მაგრამ უფრო იშვიათი შემთხვევებია ესე. ყოველ შემთხვევაში ეს მხოლოდ იმაზე მიუთითებს, რამდენად დიდია მედიის როლი ასეთ საკითხების გაშუქებაში. ძალიან ხშირად საუბედუროდ, სამწუხაროდაც კი ვერ ვამბობ, საუბედუროდ ხდება ძალიან ცუდად გაშუქება ესეთ ძალადობის შემთხვევების. არ არის საქმე იმაში, რომ საიდენტიფიკაციო მონაცემებს აღარ ამბობენ. კაი ბატონო, ეს აქვს დაბლარულია სახე, ან შავი კვადრატი აქვს, ხმა შეცვლილია. მერე რა, აჩვენებენ სკოლას, სადაც სწავლობს ეს ბავშვი, აჩვენებენ მეზობლებს, უბანს, ქუჩას. რაღაცა თქვენ სტანდარტით იცავენ თითქოს ხო, კონფიდენციალურობა. იცავენ აი ამ ჟურნალისტური ეთიკის იმით მიღებული, მეც ესეთი ის მიჩნდება და რომ იმისთვის რომ აი ამაზე არ გამოედავა. ადამიანს კი არა. რა თქმა უნდა, საკუთარ თავს იზღვევენ, იმიტომ რომ არაფერი არ უნდა იდენტიფიცირებას. არაფერი ტელევიზორს უყურებს დიდი ნაწილი მოსახლეობის და რამდენი იქნება, რომელიც იმ სკოლას, იმ ქუჩას, იმ მეზობელს, რომელიც გამოდის და ლაპარაკობს, რა უნდა მერე იდენტიფიკაციას იმისას, რაც არის და შედეგებია მერე ცუდი. არის შედეგი, როდესაც ბავშვს, რომელსაც ესეთი რაღაცა გადახდა და მოტყუებით ჟურნალისტებმა თითქოს დაგეხმარებით იყო ესეთი შემთხვევები და აიღეს ინტერვიუ და ბავშვი არა, მაგრამ მისი კარის მეზობელი, ბავშვი არა, მაგრამ მისი კლასელი ალაპარაკეს. დალეწა მერე რომ სახში დალეწა ყველაფერი, როცა ნახა ეს ტელევიზორში გადაცემა ამის შესახებ. ბავშვი არ ჩანდა ეს ბავშვი, მაგრამ თვითონ ხო აქვს იმის აღქმა, რომ ამას თვითონ ხო იცნო თავისი თავი, ბოლოს და ბოლოს. და ხო აქვს ეს შიში, რომ ამას სხვაებიც იცნობენ და რეალურია ეს შიში, იცნობენ მართლაც. და კიდევ რაც მთავარია, ჟურნალისტებთან არაერთხელ მქონია ამაზე ლაპარაკი და მე სამწუხაროდ მინდა გითხრათ, არც მათ დაუმალავთ ეს და არც მე დავფარავ, რა თქმა უნდა, რომ გასაგებია, რომ რასაც თქვენ გვეუბნებით, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ მე რომ ესე გაუშვა სიუჟეტი, მე სამსახურიდან მომხსნიან, იმიტომ რომ ეძებენ სენსაციას, ეძებენ აი ისეთ ვა ეს რა მომხდარა ესეთ თემას და არ იქნება მაშინ ჩემი პროდიუსერისთვის საინტერესო. სენსაციად, როდესაც ბავშვზე ძალადობის თემას აქცევ, ეს მე ვფიქრობ არის აი როგორი დანაშაული, იცით, არანაირი ახსნა და გამართლება ამას შეუძლებელია რომ მოეძებნოს რა. შეუძლებელია რომ მოეძებნოს ახსნა, იმიტომ რომ ისეთი შედეგები შეიძლება ამას მოყვეს. რა შეიძლება ამას მოყვეს? ჯერ ერთი შუქდება როგორ, იცით, თავარი მოთხოვნა არის რომ ვინც არის, ყველასთვის არის ეს მესიჯი. ბავშვისთვის, რომელიც მსგავს მდგომარეობაში, ამ კონკრეტულ ბავშვს დავანებოთ, რომელსაც შეემთხვა, მან ნახოს, რომ ასე მოქცევა არ შეიძლება, იმიტომ რომ იქ უნდა იყოს ნახსენები, რომ აი ამისთვის ამითია ეს არის დანაშაული
თუ სისხლის სამართლისაა სისხლის სამართლის და ამისთვის ისჯება ასე და ასე. შემდეგ უნდა იყოს გამოსავალი აუცილებლად სამომავლო პერსპექტივი ეს მოხდა საშინელებაა და მე ის მეზობელი კი არ უნდა ვაქოთქოთო ჟურნალისტმა იქ უნდა ვთქვა რომ რა გამოსავალი შეიძლება იყოს ამ სიტუაციაში თუ ვინმე არის ეს ვის შეიძლება რომ მიმართოს ახლა დახმარებისთვის რომ ვიღაცამ ნახოს რომ ეს კი უბედურებაა და მეც დამემართა ან მეც შეიძლება დამემართოს მაგრამ მე შემიძლია უთხრა მივიდე სადღაც სადაც დამეხმარებიან სადაც თუ ჯერ კიდე დასაწყის ფაზაში ამას შეაჩერებენ და აკვირდ. ანუ გამოსავალზე ძალიან იშვიათად არა მე იმ იშვიათ შემთხვევებზე როცა ვთქვი რომ გააკეთეს ესე გადაცემები მართლა ჩვენ მადლობაც შეუთვალეთ გაუგზავნეთ და უთხარით იმიტომ რომ ჩვენთან შემდეგ მოიმატა მომართვის ზარებმა და იმან რომ იცით რა მე მგონი ესე ხდება ჩემ შულთან და თუ შეიძლება რომ მოვიდე თუ შეგიძლიათ რომ დამეხმაროთ ეს უკვე საქმეა ამ საქმის გაკეთება ჟურნალისტებს შეუძლიათ არ არის ის რომ შოუ რაღაცა შოუ არც ერთი შოუ ძალადობის თემა ბავშვზე შოუს საგნად არ უნდა იყოს იგივე ეხება პრინციპში სუიციდების გაშუქებასაც შევსა აუცილებლად მინდა გკითხოთ სექსუალური უმცირესობასთან დაკავშირებით. თალკეთ ზოგადად საუბრობთ აღზრდის პრინციპებზე, მაგრამ არის შემთხვევები, როდესაც მშობელი ძალიან ნაადრევ ასაკში აცნობიერებს ალბათ, რომ შვილს აქვს სხვა მოცემულობა, სხვა სურვილები. აი მაგალითად ძალიან ხშირად გამიგია, როდესაც გოგოშვილი არის მოჭარბებულად სპორტული, ან ბიჭიშვილი ეძალება პომადებს. აი ეს დროს მშობელმა როგორ უნდა მოიქცეს და ასევე მინდა აუცილებლად გკითხოთ გაშუქების კულტურაზე. მე სულ წინააღმდეგი ვარ ხოლმე რა ტიპით, რომ მაგალითად მარტივად რომ გითხრათ, ძალიან ხშირად ტრანსგენდერებს აშუქებენ, აი როგორც აი კლასიკური გაგებით, როგორც ბოზებს, მარტივად რომ ვთქვათ. და ხშირადაც ამტკიცებენ კიდეც, რომ მათ აქვთ გარემო ისეთ რომ სხვა მოცემულობაში ვერ იცხოვრობენ რეალურად. რა არის აღზრდის დროს მნიშვნელოვანი ამ დროს? საერთოდ მინდა განმარტოთ სექსუალური უმცირესობის მნიშვნელობა. და გაშუქების ამ ინსტიტუტის დამკვიდრების კი არა და მიღების პროცესში რამდენად სწორად შუქდება ინფორმაცია. მე ვფიქრობ, აგრესიულ ტალღას უფრო ზრდიან საზოგადოების აზრში განხეთქილებას იწვევენ და მინდა მესაუბროთ ამაზე. დიახ, იცით რა არის? ძალიან ბევრი საკითხები მოგაყარეთ ახლა ერთ დროს. მე ვიტყოდი ესეთ რამეს. და ისევ ამას შეიძლება შემომედაოს ბევრი, მაგრამ ისევ ჩემი შთაბეჭდილება არის, მე რაც შემხედრია მშობლები, უფრო ხშირად ეს არის ცრუ განგაში. იმდენად პატარა ასაკში მოდიან შეშფოთებული ბავშვების პატარა ასაკში მშობლები, რომ იცი რა თოჯინებით თამაში უფრო უყვარს ჩემ ბიჭს, ვიდრე მანქანებით იმას არაფერს ეს არ ნიშნავს. მე მგონია რომ უფრო ხშირ შემთხვევებში ეს განგაში არის აი მშობლების შფოთვა იმის გამო რომ აი და რაღაცა არ იყოს ისეთი და არ გამომეპაროს. ამით შეიძლება კიდევ უფრო გააღრმავოს აი ეს ნევროტული და რაღაცა ისეთი გამოვლინებები ბავშვში, იმიტომ რომ მოწონს და ამაში როცა 3 წლის ბავშვი, 4 წლის ბავშვი, თუნდაც 5 წლის ბავშვი, თუნდაც 6, არ ვიცი, ვერ ვამბობ ასაკობრივ ზღვარს. ეს ურჩევნია, ეს არ არის არაფრის მანიშნებელი, არაფრის. თვით იდენტიფიკაცია და როლური იდენტიფიკაცია ხდება მოზარდობის ასაკში. თუ ის ბავშვობიდან ესე მოვიდა და ბავშვს აქვს პროტესტის განცდაც ისე, თანდათან ეს პროტესტის განცდა ეზრდება, რომ მას მორწონს ამ თოჯინით თამაში და ურჩევნია რომ ითამაშოს ამ თოჯინით, მაგრამ უშლიან ამ თოჯინას უგდებენ ტენიან ამ მანქანებს და ხმლებს და თოფებს ხელში, რომელიც არ მოწონს, რატომღაც ურჩევნია თოჯინით ესა. უკვე მოზარდობისკენ სადღაც 9 წლისკენ მას აქვს საერთოდ ნეგატივიზმი და პროტესტის განცდა ყველაფრის მიმართ ნებისმიერ ბავშვს აქვს ეს, რაც გარედან არის უფროსების მიერ თავს მოხვეული. თუ მე აქამდე ესე ვზარდე, რომ სულ ჭიდაობით არ ვამეგობრებ გოგოებთან, იმიტომ რომ მისი მანერები არ გადაიღოს და იმეგობროს ბიჭებთან. თუ გოგო არის, ნუ დაარბის ესეთ ხასავით და ნუ თამაშობს ბიჭებთან ერთად ფეხბურთს. ეს პროტესტის განცდა 10 წლისთვის, როცა მე უკვე როლური იდენტიფიკაციის ფაზაში შევდივარ, ისე შეიძლება ამან იხუვლოს და ისე შეიძლება აფეთქდეს, რომ
აი ჯინაზე რაც აქამდე უშალეს, ჯინაზე ესეც აქციელზე წავიდეს და აი გამოხატოს, გამოთქვას, რომ არა ბატონო, მე ბიჭი ვარ და მაინტერესებს ბიჭები. რეალურად მე ვფიქრობ, რომ უნებურად მშობლები უწყობენ ამას ხელს, რომ აი ესეთი რაღაც იყოს, ესეთი გამოხატულება იყოს. რაც შეეხება ხა ტრანსგენდერებს, ეს უფრო მაინც სხვა საკითხია, რომელსაც მართლა ისეთი სერიოზული გამოკვლევებით ჭირდება და დაკვირვება ჭირდება და ესე ხელაღებითაც ტრანსგენდერზე რობის დადგენასაც ცოტა მეტი რაღაც საფეხურები კვლევები ჭირდება. უმეტესად მაინც მე მგონია, რომ აი ამ სექსუალური ორიენტაციის შეცვლას თუ რო ეჩვენებათ, რომ შეეცვალა, ამას განაპირობებს არასწორი დამოკიდებულება პატარობისას აღზრდის პროცესში. ძალიან გრძნობიარე საკითხები, რომელსაც საზოგადოებას რეაქცია აქვს და არა მხოლოდ რეაქცია აქვს, აგრესიული რეაქცია. ჩემი დაკვირვებით რო ვადევნებ თვალს, როდესაც აკადემიურ ჭრილში შუქდება მედია საშუალებებით ნაკლებ აგრესიას იწვევს, სიმშვიდეს კი მოაქვს. თქვენ რას ფიქრობთ, რამდენ მნიშვნელოვანია ნებისმიერი სენსიტიური თემის აი თუნდაც რიგი საკითხების სამედიცინო კონტექსტში გაშუქება, როდესაც მაგალითად უმცირესობებთან მიმართებაში ან სხვადასხვა ტიპის დარღვევებთან მიმართებაში საუბრობს სპეციალისტი და არა ჟურნალისტი, რომელიც გიყვება სენსაციას რეიტინგის მიზნით. უმნიშვნელოვანესია. შეიძლება ითქვას, რომ მოდი მივანიჭოთ დანაშაულის ხარჯს, რამდენ დანაშაულებრივია ეს. რომელიც შეიძლება მყისიერ შედეგს არ იძლევა, მაგრამ არის რეციდივი და დიახ, და უფრო საშიშ შედეგს იძლევა ხანგრძლივი მოქმედების შედეგს და დიდ დროში. თუმცა მყისიერსაც რიგ შემთხვევებში იძლევა. და ნამდვილად არის დანაშაული და ნამდვილად არის შეიძლება ამითი დაანგრიო ცხოვრება ადამიანი. სენზიტიური თემა როცა არის, ეს ნიშნავს, რომ პირველ რიგში ვიზეც არის იმისთვის არის განსაკუთრებით სენზიტიური, საზოგადოებისთვისაც არის, რა თქმა უნდა, მაგრამ სულ არის იმის განცდა, რომ აი ამ გადაცემით რაღაცა რომ მოხდა, აი ამ გადაცემით ყველაფერი მთავრდება. აი ეს გადაცემა კრავს ამ ყველაფერს და საერთოდ დავიწყებას ეცემა ის, რომ ის ადამიანის სიცოცხლეს აგრძელებს, იმან უნდა გააგრძელოს და რაღაცით მე კი არ უნდა დავსვა ამ გადაცემით წერტილი მისი არსებობის და სიცოცხლის. მე მას უნდა ვაჩვენო, საით წავიდეს, საით გაიხედოს და რა გააკეთოს შემდეგში. და არა მარტო მას, უნდა ვაჩვენო ეს მთელ საზოგადოებას, ყველას, ვინც შეიძლება ბევრი იყოს მაგ მდგომარეობაში. გადაცემებს როგორც წესი ძალიან ხშირად აქვს აი სწორედ ესეთი სახე, რომ აი საბოლოო სიტყვას მე ვამბობ და ეხლა ამას რო გავაშუქებ, ეს რო სენსაცია იქნება, ვა, რო იტყვი და შოქში რო ჩავარდები და ისა, ამითი დამთავრდა ყველაფერი. ამითი ყველაფერი იწყება და ამითი იწყება უბედურება. თუ ეს ეკეთდება მხოლოდ. ამიტომ მართლა უმნიშვნელოვანესია, იმიტომ რომ ამხელა ძალა აქვს ჟურნალისტებს და მედიას და ამ ძალის გამოყენება, როცა შეიძლება დიდი ძალა დამანგრეველი შეიძლება იყოს და ამაშენებელი შეიძლება იყოს და გადამრჩენელი შეიძლება იყოს. როცა შეიძლება, ნამდვილად შეიძლება გადამრჩენად ამის გამოყენება, რატომ უნდა იყოს ეს ისე, რომ ვიღაცა გააუბედუროს, საზოგადოება შეცდომაში ეყონოს, სპეციალისტებზეც რა თქმა უნდა და მე რაღაცნაირად ისე ჩვენ ვთქვით, რომ აი თითქოს ეს რაღაცების დაცვა უფრო თავის დასაცავად არის, ვიდრე ბავშვის ან იმისი ვისი საქმეც ავისი ამბავით შუქდება, მაგრამ იგივე შეიძლება ითქვას, განცდა მაქვს მე იგივე სპეციალისტის ჩაწერაზე გადაცემაში. რაც ყოფილა ესე, რაღაც თითქოს მათ მოთხოვნა ან ვალდებულება აქვთ, რომ აუცილებლად იყოს ჩაწერილი სპეციალისტი და ბევრი სპეციალისტი ჩემი ჩათვლით მე მინახავს, როდესაც არის ჩაწერა ესეთი რამე, რომ ვერ ცნობს საერთოდ თავის ნათქვამს და ნალაპარაკებს და ცხვენია და ამბობს, რომ დედა რა სისულელე გამოვიდა, იმიტომ რომ ისე ამოჭრილი, ჩაჭრილი, ჩასმული, გადასმული,
რომ აი როგორც აწყობს ამა თუ იმ ჟურნალისტს თუ ტელეარხს თუ არ ვიცი პროდიუსერს თუ ვიღაც ეს ხშირად არის ესე. თუ ჩაწერა კეთება, უნდა გაკეთდეს დაუშვათ იგივე სპეციალისტის ისე რომ აზრი რაც არის, ერთი მთლიანი აზრი გამოითქვას და ადამიანი რო შეხედავს ამ თავის იმას არ გაუკვირდეს და არ თქვას რომ ვაიმე მე ესეთ რაღაც არ მithქვია, სხვანაირად ვთქვი და როგორ არის გადანაცვლებული, გადმონაცვლებული. ესეც თითქოს ესე კეთდება, თორემ რასაკვირველია საერთოდ ისე რომ აი ესე დილეტანტურად ილაპარაკო იგივე ტრანსგენდერზე, რომელიც უსერიოზულესი კვლევის საგანია, ხო? მე ვთქვი იმაზე, რომ აი ჰომოსექსუალური ტიპის ქცევა შეიძლება იყოს პროვოცირებული არასწორი აღზრდით და დამოკიდებულებით. ტრანსგენდერს რაც შეეხება, ეს არ არის ჰომოსექსუალური ტიპის ქცევა და ეს რაღაცა არის თანდაყოლილი გენეტიკური რაღაცა მოცემულობა, რაღაცით განპირობებული და რომლის დადგენას დიაგნოსტირებას ბოლოს და ბოლოს ძალიან სერიოზული კვლევა და ხანგრძლივი დაკვირვება სჭირდება დაწყებული ჰორმონალურით, დამთავრებული ფსიქოლოგიურით და ფსიქიატრიული და ყველანაირი ასაკობრივ ჭრილშიც ხანგრძლივი დაკვირვების შემდეგ გინდება, აი ხდება ამისი იდენტიფიკაცია. როდესაც აი საზოგადოებას რო არა აქვს სწორი წარმოდგენა ამ ყველაფერზე, როდესაც მიიჩნევენ რომ ესენი ნუ რაღაცა გარყვნილი გათახსირებული ხალხია და აქ არიშველიებს სპეციალისტ და არ აყოლინებ და არა ანუ ისევ სიგნალებში რჩება ეს საზოგადოება, ეს იქნება ესე გაგრძელდება. უნდა იყოს ესეთი გადაცემები აუცილებლად. უნდა იყოს იგივე სექსუალურად მოძალადეებზე, ბავშვებზე, პედოფილებზე, ხო? ხშირად მე ბევრი აი ესეთისგან გამიგონია და გამკვირვებია, რომ პედოფილია და ჰომოსექსუალობა ლამის იდენტიფიკაციას რომ ეს ერთი და იგივეა, ხო? ვიღაცა უნდა იყოს, რომელიც ვიღაცა რა უნდა იყოს გადაცემა მაგალითად ესეთი, რომელიც ეს საგანმანათლებლო ტიპის იქნება და არა შოუს ტიპის, სადაც სერიოზულად ისაუბრებენ. მერწმუნედ მაყურებელი ეყოლება ძალიან ბევრი, იმიტომ რომ ბევრს უნდა ამაში გარკვევა. თუმცა ეს ორი ფაქტის იდენტიფიცირება ჩვენთან კი არა მთელს ევროპაში. აი თუნდაც ბოლო პერიოდში სხვათა შორის ძალიან გამაღიზიანებელი ფაქტი იყო მცირესობისთვის, როდესაც Kevin Space დასდეს ბრალი პედოფილიაში და ამ ბრალდების შემდეგ თვითონ განაცხადა, რომ არის სექსუალური უმცირესობის წარმომადგენელი და ერთგვარად დააკავშირა ეს ორი ფაქტი. მოდი გადაცემის მიწურულს მინდა კითხოთ ეს რაღაც მიუხედავად იმისა, რომ ერთგვარად გავს ადამიანი მოვლენას, რომელიც შეიძლება აღზრდის დინამიკას მიყვეს, არის რაღაც დარღვევა, რომელსაც არაცნობიერი არ პატიობს და საბოლოო ჯამში გამოდის, რომ ადამიანი მყიფე არსება არ არის. მას აქვს გარკვეული მოცემულობა აპრიორი, რომელთანაც აუცილებლად უნდა იყოს იდენტიფიცირებული. რა არის ეს მოცემულობა? ჰარმონია საკუთარ თავთან. გამთლიანება პიროვნების თუ რას დაარქმევდით. არ ვიცი რამდენად სწორად მოახდინე კითხვის ფორმირება. მაგრამ ფაქტია, რომ ადამიანი არ მიყვება აღზრდას და არ არის, ასე ვთქვათ, ყიფე არსება და საბოლოო ჯამში არის რაღაც შინაგანი მოთხოვნები, რომელიც უჯანყდება მას არასწორი აღზრდის შემთხვევაში. და რა არის ეს? რაც ცხადებს მას ბრძოლას. რავი, ალბათ ეს არის აი როგორ გითხრათ, ერთობლიობა მაინც მე ესე მგონია აი ესე რო ვთქვათ, რომ რაღაცა თუ სწორად გავიგე ესეა საკითხი, გენი თუ აღზრდა და საით შეიძლება უფრო ადამიანი რაღაც იმპულსით იბადება, ალბათ, სავარაუდოდ. და ამ იმპულსში თუ ჩვენ ძალიან უხეშ ჩარევებს ვახდენთ. უხეშს კი. მაგრამ არაუხეშს და სწორს თუ ვახდენთ, ბევრი რაღაცის შეცვლა იქაც შეგვიძლია. ანუ გააჩნია, აი თავარი არის სწორი აღზრდა. აი უხეში აღზრდის დროს შეიძლება იყოს აი რაღაცის დაცვის, რაღაც მოცემულობის შენარჩუნების სურვილი, რაც შეიძლება ყოველთვის მართებული და შეიძლება სადღაც ჯანსაღიც არ იყოს, მაგრამ სწორი აღზრდის შემთხვევაში ის რაც არის მოცემული, რომელიც რა თქმა უნდა არის, ამას არავინ არ უარყოფს, რომ ეს ფაქტორი, რომელიც რაღაცა მოცემულობით ადამიანი იბადება, ბოლო-ბოლო ტემპერამენტის თავისებურება, ის იგივე რაღაც გენეტიკური თვისებები, რომ არსად არის ეს ფაქტორები, მაგრამ
სწორი აღზრდის შემთხვევაში ხდება კორექცია სწორად, განვითარება და აი ამისი გაძლიერება, რაც გასაძლიერებელია იმისი და რაც ხელი შემშლელი შეიძლება იყოს, იმისი შემცირებაც აღზრდით, მაგრამ არასწორი აღზრდით სუპირიქით სურათს შეიძლება მივიღოთ და მე ვფიქრობ, რომ შეიძლება რაღაცეები არაცნობიერად უცნობიერად ჯინაზე აკეთოს ადამიანმა და პირველ რიგში ეს თავის ჯინაზე გამოვა მერე საბოლოო ჯამს. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი გადაცემის საეთერო დრო ამოიწურა, მე ძალიან დეფიციტს განვიცდი თქვენგან ინფორმაციის წამოღებისა, ამიტომ უნდა დამპირდეთ, რომ მეორედ რომ მოხდებით ბათუმში კიდე ერთხელ ჩამიწერებით. ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი კითხვა მოხს კიდე თქვენთან. ძალიან დიდი მადლობა, რომ დღეს პროექციის სტუმარი იყავით. მადლობა ძალიან დიდი საინტერესო კითხვებისთვის და საერთოდ საინტერესო დიალოგისთვის, რომელიც ვფიქრობ, რომ მაყურებლისთვისაც იქნება ასევე საინტერესო, იმიტომ რომ ბევრი დასაფიქრებელი თემა და მართლა სალაპარაკო თემა წამოჭერდა, მე პირდებით უეჭველად და ნამდვილად, რომ ბათუმში როცა აღმოჩნდები, მე თვითონ დაგიკავშირდებით, რომ მართლა ძალიან ბევრ საკითხებზე მინდა გესაუბროთ. რაღაცა ერთგვარ მოთელვითი შეხვედრა გქონდათ. ცოტა განზოგადოებულიც კი ვიყავი კითხვებში, ალბათ უფრო საინტერესო იქნება მაყურებლისთვის უფრო კონკრეტული ფაქტები და მაგალითები, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში ძალიან საინტერესო საუბარი შედგა ჩემი თქვენთან და ძალიან დიდი მადლობა ამისთვის. საღამო მშვიდობის. მადლობა დიდი მადლობა.